ეთერში ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. მოსკოვში მოკლულ ქართველ გენერალს რომან დუმბაძეს საქართველოში ხვალ გადმოასვენებენ. დუმბაძე მოსკოვში 21 მაის მოკლეს. ქართველი გენერალი საკუთარ სახლთან ახლოს რუბლოვსკაიას გზატკეცილზე მოტოციკლიდან დაცხრილეს. აგენტო ინტერფაქსის ინფორმაციით გამოძიება არ გამორიცხავს ვერსიას, რომ რომან დუმბაძეზე შორის საქართველოს ხელისუფლებას ეძია, რომელიც 2008 წელს იძულებული გახდა დუმბაძე ციხიდან გაეთავისუფლებინა. რომან დუმბაძე სამშობლოს ღალატის ბრალდებით 2004 წელს დააკავეს და 17 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. 2008 წელს კი როცა საქართველოს ომის დროს დუმბაძე ფოთის პორტში დატყვევებულ 12 ქართველ სამხედროზე დაიცვალა. ამის შემდეგ მან რუსეთის მოქალაქეობა მიიღო. მეცხრეს კვლავ აძლევენ ავტოავარიის შედეგად დაზარალებული ადამიანის დახმარების საშუალებას. ტელეკომპანიის საინფორმაციო სამსახურის უფროსის თამარ უხაძის ავტოსარგზაო შემთხვევის შედეგად დაშავებულის მკურნალობა სახელმწიფო დააფინანსებს. დახმარებაზე უარი საავადმყოფოს ადმინისტრაციამ იმ მოტივით თქვა, რომ დაზარალებულის ვინაობა ამ დრომდე უცნობი რჩება. მსგავსი კატეგორიის ადამიანებს კი სახელმწიფო აფინანსებს. მეცხრე არხის გენერალური დირექტორის განცხადებით მას ეჭვი არ ეპარება საავადმყოფოს ექიმების კვალიფიკაციაში, თუმცა მიიჩნევს, რომ სრულფასოვანი მკურნალობისთვის სასურველი იქნებოდა დაზარალებულის მკურნალობის ხარჯების დაფარვაში მეცხრე არხს მიიღო მონაწილეობა. საავადმყოფოს ადმინისტრაციასთან შევთანხმდით, რომ სამკურნალო ხარჯები დაშავებულის ანაზღაურდებოდა ჩვენგან. ჩვენ გთხოვეს მათ საწყის ეტაპზე ავანსის სახით 2000 ლარის გადახდა, რაც გავაკეთეთ კიდევაც იმავე დილით გამთენიისას და შევთანხმდით, რომ საღამოთი ჩვენ მივიღებდით მათგან უკვე მონაცემებს, ანუ რეკვიზიტებს, სადაც უნდა შემდგომი ტრანსფერები განგვეხორციელებინა. რაზეც იმ საღამოს ჩვენ უკვე გვითხრეს ვარი. ბიძინა ივანიშვილის მიერ გუშინ პრეზიდენტისადმი გამოქვეყნებულ მიმართვას გამოხმაურებები გუშინვე მოჰყვა. უმრავლესობა ივანიშვილის განცხადებას ულტიმატუმად აღიქვამს და ხაზგასმით აცხადებს, რომ ქართული სახელმწიფო ულტიმატუმის ენაზე საუბარს არ მიიღებს. უმრავლესობის წერობი ივანიშვილის დღევანდელ განცხადებას მოახლოებულ არჩევნებში მის ფიასტოსთან დაკავშირებული შიშებით ხსნიან და ერწმუნებიან, რომ პარლამენტის მიერ დამტკიცებულ საკონსტიტუციო ინიციატივას პრეზიდენტი ვეტოს არ დაადებს. როგორც ჩანს, ამ ადამიანს ზედმეტად ძიდი წარმოდგენა აქვს საკუთარ თავზე და მიაჩნია, რომ სამართლებრივი პროცესი უნდა წარიმართოს ისე, როგორც მას სურს. მას მიაჩნია, რომ მას შეუძლია ილაპარაკოს ულტიმატუმების ცენით და თქვას, რომ თუ ესე არ იქნება, მაშინ ეს არ მიიღებს პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა, თუ ესე იქნება, მაშინ მიიღებს და ასე. მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის მცდელობა, რომ ჩრდილი მიაწენოს დემოკრატიულ საარჩევნო პროცესს საქართველოში, ჩაშლილია. ბიძინა ივანიშვილის ამოცანა, რომელიც ღია წერილით გამოხატა, არის უმარტივესი. ის ეუბნება მიხელ სააკაშვილს, რომ ქვეყნის პრესტიჟი არის საფრთხის ქვეშ ასეთი სამართლიანი ცვლილებების ხელის მოწერით. და სწორედ იმის გამო, რომ გადაარჩინოს ქვეყანა ამ სირცხვილისგან, ის უგზავნის ღია მიმართვას მიხელ სააკაშვილს, რომ მიანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა ბიძინა ივანიშვილს და დაამთავროს ეს აბსურდი. ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით პარლამენტის მიერ გუშინ მიღებული საკონსტიტუციო ცვლილება პრეზიდენტს ხელმოსაწერად ჯერ არ გადაგზავნია. პარლამენტს მიღებული კანონპროექტის პრეზიდენტისთვის გადასარგზავნად 7-დღიანი ვადა აქვს. საკონსტიტუციო ცვლილების მიხედვით 2014 წლის 1 იანვრამდე ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც დაბადებულია საქართველოში და ბოლო 5 წელი ცხოვრობს საქართველოში, საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება აქვს. ბიძინა ივანიშვილმა გაავრცელა განცხადება იმის თაობაზე, რომ აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილებით ის არის სარგებლებს. სახალხო დამცველი დაუშვებლად მიიჩნევს ქრისტიან დემოკრატების საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც სექსუალური უმცირესობებისთვის შეზღუდვების დაწესებას ითვალისწინებს. ომბუდსმენის ოფისმა სპეციალური განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ მიუღებელია პარლამენტარების მხრიდან ისეთი გამონათქვამების გამოყენება, რომელიც შეურაცხყოფას აყენებს საზოგადოების რომელიმე წევრს და სხვა მოქალაქეთა არათანასწორად წარმოაჩენს. ქრისტიან დემოკრატების მიერ მომზადებული კანონპროექტის მიხედვით საქართველოს კონსტიტუციაში რამდენიმე ცვლილება უნდა შევიდეს, რომელიც ქრისტიანული და საზოგადოებრივი მორალის დაკანონება შეეხება. ქრისტიან დემოკრატების ინიციატივა საპარლამენტო უმრავლესობა ჰომოფობიურს უწოდებს. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ინიციატივას, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო ძალა არ გააჩნია, საქართველოს სახალხო დამცველი ცალსახად მიუღებლად მიიჩნევს მსგავსი ცვლილებების განხორციელებას საქართველოს კონსტიტუციაში, უპირველეს ყოვლისა იმ გარემოებების გათვალისწინებით, რომ იგი ეწინააღმდეგება და პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციის უმნიშვნელოვანეს პრინციპთან, თანასწორუფლებიანობასთან.
თბილისში 2012 წლის აპრილში ჩატარებული კვლევის მიხედვით ყოველი მესამე არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანი ბოლო 2 წლის განმავლობაში ერთხელ მაინც იყო საზოგადოებრივ სივრცეში ფიზიკური, მათი 99% კი ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი. ასე იწყება ასოციაცია იდენტობის ღია წერილი, რომელთაც ორგანიზაცია საქართველოს პრეზიდენტს მიმართავს. წერილის ავტორები შეშფოთებას გამოთქვამენ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის საკანონმდებლო ინიციატივის გამო ასოციაცია იდენტობა პრეზიდენტისგან ადამიანის უფლებებისა და ღირსების პატივისცემაზე მკაფიო განცხადების რაკეთებას ითხოვს. ჩვენ გუშინ საღამოს გავავრცელეთ ღია წერილი საქართველოს პრეზიდენტის მიმართ, რომელშიც აღწერთ მოკლედ, ასე ვთქვათ, ამ მოვლენებსაც მოხდა ბოლო პერიოდის განმავლობაში და ვთხოვთ, რომ მოუწოდოს როგორც ქართულ საზოგადოებას, ისე პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებს, რომ პატივისცემენ ადამიანის უფლებათა და თანასწორობის პრინციპის უზენაესობას ჩვენს ქვეყანაში. ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც აღიარებს ადამიანის უფლებათა უზენაესობას და თანასწორ დემოკრატიულ სახელმწიფოში, ხო, მოქალაქეთა თანასწორობის პრინციპის უზენაესობას, მსგავსი რამ, ანუ მსგავსი განცხადებები უნდა იყოს მიუღებელი აბსოლუტურად. საქველმოქმედო ფონდ ქომარჯის ანდარისა 90,000 ევროს რადარიცხვის გამო კონტროლის პალატამ ბიძინა გიორგობიანი სამართალ დამრღვევა ცნო. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ გიორგობიანს უკვე დაერძავნა სამართალ დარღვევის ოქმი და ადმინისტრაციული საქმის მასალები, გარდა ამისა მას საქმის განხილვის დრო და ადრილიც აცნობეს. აღსანიშნავია, რომ ამ რადარიცხვის გამო ფონდ ქომარჯის ანდარის ყადაღა დაადეს. სატყეო დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი და კონსერვატიული პარტიის ყოფილი საერთაშორისო მდივანი რამდენიმე წელია გერმანიის მოქალაქეა. ის ამჟამად გერმანული საქველმოქმედო ფონდის აღმასრულებელია. ველი დირექტორია. ის აცხადებს, რომ ქომარჯის ანდარიშზე თანხა კანონის სრული დაცვით სწორედ ამ ფონდის ანდარიშიდან გადაირიცხა. შეწირულობა განახორციელა გერმანულმა ფონდმა, რომელიც სახელად ჰქვია ოსტერობა მედიანურ გეზელშაფტ. მე ვარ ამ ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. ეს გერმანული ფონდი მოქმედებს გერმანული კანონმდებლობის სრული დაცვით, რომელიც რეგისტრირებულია ფინანსურ საგადასახადო უწყებაში და ყველა სათანადო შესაბამის უწყებაში. შეწირულობა განახორციელდა ევროპული და გერმანული კანონმდებლობის სრული დაცვით, საქართველოს კანონმდებლობას არ დაგვირდებია, თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ ადამიანებისადმი დახმარება საქართველოს ხელისუფლებისათვის არის უკვე უკანონობა. კონტროლის პალატის განცხადება საქველმოქმედო ფონდი ქომარჯის გამოეხმაურა დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად ფონდის საქველმოქმედო საქმიანობას კვლავ გააგრძელებს. აღნიშნული თანხის ჩარიცხვა ფონდის ანგარიშზე განახორციელა არაპირადი ანგარიშიდან, არამედ ფონდის ანგარიშიდან, რასაც ადასტურებს სათანადო დოკუმენტაცია, რის საფუძველზეც სწორედ ამ დოკუმენტაციის საშუალებით ჩვენ ვაპირებთ სასამართლოში სარჩელის შეტანას. ფონდ ქომარჯს ვეტერანმა ფეხბურთელმა ჯელა ჭეტაშვილმა და დირიჟორმა ჯელა ფარჩუკიძემ მხარდაჭერა გამოუცხადეს. მათ ფონდი ქომარჯი 2 დააარსეს. ჭეტაშვილის განცხადებით, ქართული ფეხბურთის ქომარჯი არამარტო სპორტსმენების, არამედ ყველა ადამიანის დახმარება შეეცდება. ჯელა ფარჩუკიძემ კი ფონდ ქომარჯს კავშირ ალბასის სახელით გამოუცხადა მხარდაჭერა. კავშირი ალბასი ქართული ხელოვნების, კულტურის მხარდაჭერა და პოპულარიზაციას ემსახურება. ფონდ ქომარჯთან ჩვენ არანაირი იურიდიული კავშირი ჩვენ არ აქვს, მაგრამ ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ, ჩვენ გვერდში უდგავართ მათ და ერთად გავაკეთებთ იმ სასიკეთო საქმეებს, რომ ჩვენი საქართველო აყვავდეს და აღორძინდეს. ეს არ არის არანაირი არც პოლიტიკური და არც პარტიული, ეს არის წმინდა ადამიანური ფაქტორი, უფრო თანადგომისა, ნუგეშის ცემისა. მედია ორგანიზაციების მიმართვა პრეზიდენტს წერილს ხელს 20-ზე მეტი მედია საშუალება აწერს. ისინი პრეზიდენტისთან სპეციალური პრესკონფერენციის დანიშნვას და კონკრეტულ კითხვებზე პასუხის გაცემას ითხოვენ. მიმართვაში აღნიშნულია, რომ 8 წლის წინ, როცა მიხელ სააკაშვილი ხელისუფლებაში მოდიოდა, საზოგადოებას დაპირდა, რომ არცერთ კითხვას უპასუხოდ არ დატოვებდა. მიმართვის წერილი ყველა მედია ორგანიზაციას დაერძავნა. ჟურნალისტები მიიჩნევენ, რომ პრეზიდენტმა მათ მოთხოვნას თავი არ უნდა არიდოს. მიმართვას პრეზიდენტის ხელმოწერების შერდორობის შემდეგ გაუგზავნიან. ეს არ არის ერთი რაღაცა მედია ორგანიზაციის თხოვნა, ეს იქნება უკვე ქართული მედია ორგანიზაციების უმრავლესობა ითხოვს ამ შეხვედრას და პრეზიდენტი თუ თავს თვლის ამ ქვეყნის პრეზიდენტად, მე ვფიქრობ, ის არ უნდა გაექცეს ამ თხოვნას.
პირველი სტერეოს ყოფილ დირექტორ დავით სილფიმიანსა და ვასილ კობაიძის წარმომადგენელ გიორგი ყავლაშვილს შორის შეხვედრა დღეს პირველი სტერეოს ოფისში დაიმართა. შეხვედრაზე მხარეებს შორის მოლაპარაკება ვერ მოხერხდა, რის გამოც სტერეოს თანამშრომლების სამუშაო ადგილებს დღესაც ვერ დაუბრუნდნენ. დავით სილფიმიანს თავისი კაბინეტის წარები გატეხილი დახვდა. სილფიმიანი ვერ ადასტურებს, აღებულია თუ არა საბუთები მისი კაბინეტიდან, რადგან დროის უქონლობის გამო მან ვერ შეძლო კაბინეტში დატოვებული საბუთების შემოწმება. დღეს არსებითად წინ ვერ წავიციეთ, რამოდენიმე ფორმალური საკითხი არის ისე შესათახმებელი და კომპანიის დოკუმენტაციის გადმოცემა და სხვა პროცედურები, რომელიც გუშინ ჰქონდა დაგეგმილი, აი ამ საკითხების შეუთანხმებლობის გამო გადავიდა ხვალისთვის ერთი დღით. ძალიან დასანანი ინფორმაცია რა. არა მარტო ტელევიზიის ტექნიკური ოთახი, ჩემი ოთახიც გატეხილი დამხმარებელი. არის რამე დაზიანებული ან წაგებული? არ ვიცი, საბუთებია ჩემ ოთახში, არეულია ყველაფერი და ნახავთ. ჩემი ოთახი ღია და ჩიკაგოში გამართული ნატო სამიტის შესახებ საქართველოს საგარეო სამინისტროს სპეციალურ განცხადებას ავრცელებს სამიტზე, სადაც განიხილებოდა ალიანსის თავდაცვის შესაძლებლობების. ავღანეთში სამომავლო ჩართულობისა და პარტნიორობის საკითხები სხვადასხვა ფორმატის შეხვედრები ჩატარდა. აღსანიშნავია, რომ საქართველოს დელეგაცია მონაწილეობა მიიღო როგორც პარტნიორობის, ასევე ასპირანტების ფორმატში გამართულ ყველა შეხვედრაში. ალიანსის წევრი ქვეყნების მეთაურების მიერ ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ხდომაზე მიღებული იქნა სამიტის დეკლარაცია, სადაც ასახულია საქართველოსთვის მნიშვნელოვანი რიგი საკითხები. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისათვის დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით 23 მაისიდან 26 მაისის ჩათვლით მარჯანიშვილის მოედანი გადაიკეტება. ზაარბრუკენის მოედნის მიმართულებით საავტომობილო მოძრაობა შესაძლებელი იქნება მარჯანიშვილის, წინამძღვრიშვილისა და კიევის ქუჩების გავლით. შესაბამისად, მოძრაობის მიმართულება შეიცვლის საზოგადოებრივი ტრანსპორტით. დეტალური ინფორმაციის მიღება თბილისელებს მერიის ცხელხაზზე შეუძლიათ. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისია ბოლო 4 თვის განმავლობაში ჩატარებული სამუშაო შედეგებს ყველა პოლიტიკურ პარტიასა და არასამთავრობო ორგანიზაციას გადასცემს. კომისიის თავმჯდომარის მამრთვას კაციტაძის განცხადებით ზოგიერთმა ოპოზიციურმა პარტიამ და არასამთავრობო ორგანიზაციამ კომისიის მუშაობას უნდობლობა გამოუცხადა. ამის მიუხედავად, რესპუბლიკურმა პარტიამ და ამომრჩეველთა ლიდამ კომისიისგან კარდატარის პირველადი მონაცემების სამუშაო ვერსია მაინც მოითხოვეს. კომისიამ მზადაა გადამოწმებული სიების სამუშაო ვერსია საჯარო გახადოს საბოლოო სიებს სია 1 ივლისამდე წარადგენს. გადაეცეს თითოეულ მათგანს აღნიშნული ავლობა ჩვენ დამი, რომ აღნიშნული მიუხედავად იმისა, რომ ცალკეული პოლიტიკური ორგანიზაციები და არასამთავრობო ორგანიზაციები დეკლარირებულად უნდობლობას უცხადებენ ჩვენს კომისიას, ამავდროულად გთხოვენ, რომ გადავცეთ ამომრჩეველთა სიების კომისიის, სიების დაზუსტების კომისიის მიერ შემუშავებული სამუშაო ვერსია, კარდაკარისათვის სამუშაო ვერსია, რომელიც არ არის ოფიციალური ვერსია, არ არის საჯარო ვერსია, რომლის განსაჯაროებასაც არც კანონი არ გთხოვს. ჩვენ მზად ვართ, რომ მათი ოფიციალური მომართვის საფუძველზე მივაწოდოთ ეს ვერსია მათ. კოალიცია ქართული ოცნების წერობით თბილისის ზღვაზე მდებარე სასტუმრო ქართლში მცხოვრებ დევნილებს შეხვდნენ. კოალიციის ლიდერები ელისო ჩაფიძე და გურა მოდიშარია დევნილებს ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე და 27 მაისს დაგეგმილ აქციაზე ესაუბრნენ. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დევნილების პრობლემები ინდივიდუალურად განიხილება, განაცხადეს ქართული ოცნების წევრებმა. ესენ დაცემული სულიერად მე არ მინახავს, ესენი არიან ძალიან შემართული, ძალიან მომახიანი და მე ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ 27 მაისს ისინი იქნებიან თბილისის შუაგულში თავისუფლების მოედანზე. თუ ჩვენ ეს ადამიანები ვერ შევიყვანებთ, გადმოვიყვანეთ სიმართლის მხარეს და არ დავანახეთ აფხაზებს, ოსებს და ჩვენს ქვეყანაში მცხოვრებ ეროვნულ უმცირესობებს, რომ ჩვენ ნამდვილად მათი მოსამსახურე ხელისუფლება ვიქნებით, ისე ჩვენ ვერც ტერიტორიულ მთლიანობას აღვადგენთ და ვერც სოციალურ სამართლიანობას დავამკვიდრებთ დრებთ ამ ქვეყანაში. გჯერა და გწამს იმის იმედით გამოჩნდა რაღაც ახალი ტალღა, ეს ქართული ოცნება, ეს არის ალბათ ჩვენ გულებში როგორ ვთქვა, აი ბოლო რაღაც იმედი. გადატეხილია უკვე შიში. რახან ამდენი ადამიანი აქ დგას დღეს. ესე იგი ყველაფერი კარგად, მე დარწმუნებული ვარ და კარგახანია ჯერა, რომ ბოლო ამათ მოეღება. ეს არ შეიძლება რომ უსასრულოდ გაგრძელდეს. ნამდვილად შეუძლებელია. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობს. კოალიციის წარმომადგენლები თერჯოლაში ჩავიდნენ და საკუთარ მხარდამჭერებს საარჩევნო პროგრამის ძირითადი პუნქტები გააცნეს. შეხვედრას თეატრ ოლუტიანი გუბა სანიტიძე, ზაზა გორსაძე, დია ცარიარეშვილი და ფრიდონ საყვარელიძე ესწრებოდნენ. ჩვენი მიზანია
ხელისუფლებას ჩამოვაშოროთ ის ხალხი, ვინც საქმის კეთება არ იცის, ვინც არ იცის როგორ დაგასაქმოთ, როგორ უზრუნველყოს თქვენი კარგი შემოსავალი იმისთვის, რომ ღირსეულად იცხოვროთ. ჩვენ ეს დაგვემართა და გვაქვს გამოს საშემოდგომო გვაქვს გამოყოლილი და შემოდგომაზე იქნება აქ გამოცდა და არჩევანი. ის საშემოდგომო უნდა გამოვასოროთ ქართველებმა და ქვეყანა ფეხზე უნდა დავაყენოთ. ფოთში რუსი ეროვნების ტაროვერებით დასახლებული მალთაყვის უბანი დახმარებას ითხოვს. უბანში 80-მდე ოჯახი ცხოვრობს, არც მოსახლეობას არც კონკრეტული მისამართი და არც სხვა სერვისით სარგებლობის საშუალება არ გააჩნიეს. სკოლის მოსწავლეებს 7 კილომეტრიანი მანძილის დავლა ფეხით უწევთ. მალთაყვის დასახლების მცხოვრებთა პრობლემებს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ფოთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი და საკრებულოს თავმჯდომარის მოადრილე ლაშა ბერაია გაეცნო. ბერაიას განცხადებით, მოსახლეობის პრობლემებს რეაგირებისთვის საკრებულოს გააცნობს. კარი და ოპერავს ნათლი არ არის. უცბად ეს პრაუდები არის ძველი საუკუნის პრაუდებია და ერთმანეთს ედება და ფუჭდება ეს პრაუდები. ესაა ჩვენი მოთხოვნა. დანარჩენს კი თქვენ რომ სტადიონს გავაკეთებთ, რა თქმა არ არის, მაგის გავაკეთებელი არ არის. კიდევ არის ის პრობლემა, რომ არის ბავშვებზე მაშინ ავტობუსები განსაკუთრებით რო გადმოვიდეს სათა ხიდი სამ დგებიან ხიდიდან ძნელია. შეიძლება დედემა გაუძროთ, მაგრამ პატარა სკოლის მოსწავლეებისთვის ძალიან ძნელია. წვიმაში ცუდამინჩი განსაკუთრებით ზამთარში სულები მიდიან სკოლაში. ავდებულები ვართ ამ ადამიანების პრობლემებზე ყურადღება გავამახვილოთ, აქცენტები ასე შემდეგ საკრებულოში დავსვათ ეს საკითხი და როგორღაც უნდა მივაღწიოთ იმას, რომ ეს ადამიანები ამ პრობლემების გარეშე და მათ ამ ადამიანებს ჰქონდეთ სამსახურეობის, ტრანსპორტის, სარგებლობის საშუალება. თბილისის ჰამქარმა საქართველოს სასამართლოში გუდიაშვილის მოედანთან დაკავშირებით მიმართვა შეიტანა. ორგანიზაცია ლიტერატურული საქართველოს ყოფილი რედაქციის აივნების კონსტრუქციებისა და არქიტექტურული დეტალების დემონტაჟის შეჩერებას ითხოვს. სასამართლო განაჩენს 24 საათის განმავლობაში გამოიტანს ალეკოელისაშვილის თქმით, თბილისის ჰამქარი საქართველოს სასამართლოში კიდევ ერთ სარჩელს შეიტანს, ამჯერად უკვე ჩადენილი დანაშაულის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დაზიანებისთვის. დიდი იმედი სასამართლოსი არა მაქვს, მაგრამ რაღაცა მცირე იმედს დავიტოვებ, რომ იმდენად ხელისგულზედებს იქ უკანონობა, არანაირ ნებართ თუ არა აქვს და დემონტაჟს აწარმოებენ, რომ იმედი მაქვს სასამართლოს გააჩერებს ასევე იმ დემონტაჟის პროცესს. ლეიბორისტულმა პარტიამ დღეს ოლიგარქების წინააღმდეგ მეძღვნილი კვირეული დაიწყო. არცი ატენის ქუჩაზე ბან რესპუბლიკასთან გაიმართა პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა სოსო ჩატვერაშვილმა ბანკის მფლობელი სულხან პაპაშვილი ვარდების რევოლუციის დაფინანსებაში დაადანაშაულა და აღნიშნა, რომ მისი პატარა ბიზნესი სწორედ რევოლუციის შემდეგ გაფართოვდა. ლეიბორისტული პარტია მსგავს არციებს სხვა ბანკების ფილიალებთანაც დეგმავს. ხალხის უფულობის, უწამლობის, უექიმობის და ქვეყნის სიდუხჭირის მთელი მიზეზი არის ოლიგარქები, არის ბანკები, ამ შემთხვევაში ბანკი რესპუბლიკა. იულია ტიმოშენკო ევროპარლამენტში უკრაინის ხელისუფლებას უჩივის, ამის შესახებ რეკლამის შემდეგ. ეთერში ახალი 3-ში მიმდინარე მოვლენები. იულია ტიმოშენკოს შვილი ევროპარლამენტს უკრაინის ხელისუფლებაზე ზეწოლისკენ მოუწოდებს. ევგენია ტიმოშენკო სტრასბურგში ევროპარლამენტისა და ევროსაბჭოს წარმომადგენლებს ხვდება და აცხადებს, რომ ზეწოლა კიევზე მანამ უნდა გაგრძელდეს, სანამ ყველა პოლიტპატიმარი არ გათავისუფლდება. მისი თქმით, ევროსტრუქტურებში შეშფოთებას გამოთქვამენ იმის გამო, რომ იანუკოვიჩი დროის დაჭიანურებას ცდილობს. ხვალ ევროპარლამენტში უკრაინაზე მორიგ რეზოლუციას უყურიანდებს. Really thankful for the resolution. მადლობელი ვარ რეზოლუციისთვის, რომელიც უკვე მეოთხეა ბოლო ორი წლის განმავლობაში. ჩვენ მოვითხოვთ ზეწოლის გაგრძელებას და საამისოდ უამრავი სამართლებრივი და პოლიტიკური ინსტრუმენტი არსებობს. ქვეყანაში პოლიტპატიმრების ჯანმრთელობის მდგომარეობის მხრივ სერიოზული პრობლემებია, რომელიც იმედია ჩემპიონატის დაწყებამდე მოგვარდება. ფაქტაჩი ირანისა და გაეროს ექვსეულის შეხვედრის დაწყებამდე ვაშინგტონი თეირანს კიდევ ერთხელ აფრთხილებს. თეთრი სახლი მიესალმება ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს წინსვლას თეირანთან მოლაპარაკებებში, თუმცა ამავე დროს ირანისგან კონკრეტულ ქმედებებს ელის. თეთრი სახლი ირანს მოვალეობის შეუსრულებლობის შემთხვევაში სანქციების გამკაცრებით ემუქრება. ირანის რეჟიმი არჩევანის წინაშე დგას. მას შეუძლია საერთაშორისო ვალდებულებები შეასრულოს და საერთაშორისო საზოგადოებას დაუბრუნდეს. ან გააგრძელოს მოვალეობების შეუსრულებლობა და სანაცვლოდ მიიღოს არასასურველი მძიმე შედეგები. დაპირებები საკმარისი არაა. საჭიროა კონკრეტული ქმედებები და ნაკისრი ვალდებულებების შესრულება.
ეგვიპტეში ჰოსნი მუბარაქის მმართველობის შემდეგ პირველი თავისუფალი საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს. პრეზიდენტობისთვის 12 კანდიდატიებისთვის, მათ შორის არიან მუსლიმანთა საძმოს წევრი მოჰამედ მურსი. მუბარაქის მმართველობის დროინდელი ქვეყნის სადარეო საქმეთა მინისტრი ამრ მუსა და მაშინდელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ შაფიკი. წინასწარი გამოკითხვით უპირატესობას არც ერთი კანდიდატი არ ფლობს. ქვეყანაში სულ 50 მილიონი ამომრჩეველია რეგისტრირებული, ხმის მიცემის პროცესი ორ დღეს გაგრძელდება. იმ შემთხვევაში, თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ გადალახავს 50% ცენტიან ზღვარს, ივნისის შუარეცხვებში არჩევნების მეორე ტური გაიმართება. მითრომლის მორირი გამარჯობა პრაიმერში პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა ამომრჩეველთა ხმების უმრავლესობა ამჯერად არკანზასისა და კენტუკის შტატებში მოიპოვა. ამდრომდე პრაიმერის შედეგების მიხედვით რესპუბლიკელ კანდიდატებს შორის მითრომლი ლიდერობს. ამჟამად მასაჩუსეტსის ყოფილ გუბერნატორს 989 დელეგატის ხმარს რესპუბლიკური პარტიიდან პრეზიდენტობის კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად კი ფორმალურად 1154 დელეგატის მხარდაჭერაა საჭირო. კვლევების თანახმად მითრომლისა და ბარაკ ობამას 6 ნოემბრის არჩევნებში გამარჯვების თანახმად ბარი შანსი აქვს. ბაქოს კრისტალ ჰოლში ევროვიზიის 57 პირველი ნახევარფინალი გაიმართა მაყურებელმა და ჟიურიმ ხმების თანაბარი რაოდენობით 18 კონკურსანტიდან ფინალში 10 გადაიყვანა. დანარჩენი ფინალისტების ვინაობა ხვალ მეორე ნახევარფინალში დაერკვა. კონკურსში სულ 42 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობს. ევროვიზიაზე საქართველოს ანრი ჯოხაძე წარადგენს. რუსული ჯგუფი ბურანოვსკია ბაბუშკი იგივე ბურანოვო გრენის ევროვიზიის ფინალშია. რუსი ბებიები კონკურსის ერთ-ერთი ფავორიტები არიან. ძალიან სასიამოვნო იყო, როდესაც დარბაზში ხალხი ფეხზე ადგა. ყველგან სადაც მივდივართ, თბილად ხვდებიან. ჟურნალისტები არ გვასვენებენ, ასეთი ყურადღება გვსიამოვნებს. დარბაზში ისეთი აურზაური იყო, რომ მუსიკის ხმაც არ ისმოდა. შემეშინდა, რომ ვერ მიმღერებდი. რუსეთის გარდა ფინალში რუმინეთი, მოლდოვა, ისლანდია, უნგრეთი, დანია, ალბანეთი, კვიპროსი, საბერძნეთი და ირლანდია გავიდნენ. გამარჯვებულებმა თავიანთ სიხარულსა და ემოციებზე პრესკონფერენციაზე ისაუბრეს. სცენაზე გამოსვლისას ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩემი გულწრფელი აზრის, შინაგანი სამყაროსა და ხმის ყველასთვის გაზიარება. ბედნიერი ვარ, რომ ამის საშუალება დღეს კრისტალის ჰოლში შეკრებილი ათასობით მაყურებლის წინაშე მომეცა. კიდევ 10 ფინალისტის ვინაობა ხვალინდელ ნახევარფინალზე გაირკვევა. კონკურსის წესის თანახმად ნახევარფინალში მონაწილეობის გარეშე 26 მაისის ფინალში ავტომატურად აზერბაიჯანის, საფრანგეთის, გერმანიის, იტალიის, ესპანეთისა და დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლები გავიდნენ. საქართველოს ევროვიზიის კონკურსზე ანრი ჯოხაძე წარმოადგენს. იგი ნახევარფინალში ხვალინდელებს. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ ანრი ჯოხაძეს. ახალი 6 საათზე დაბრუნდება ეთერში დროებით.